მოგესალმებით მეცხეაფრის საინფორმაციო სამსახური განაგზობს პირდაპირ ეთერში მუშაობას თქვენ უყურებთ ახალ სამზე სოსოგაციდაძესთან ერთად. დაგავებულია პროგრეს ბანკის ორი თანამშრომელი, რომლებზეც ეწოლა ხორციელდება. რამდენიმე წუთში სპეციალურ ბრიფინგს გამართავს ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე. ჩვენ პრესკონფერენციას დაწყებისთანავე პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. თუმცა როგორც მე მაცნობებენ, უკვე მიმდინარეობს კახი კალაძის პრესკონფერენცია, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვიხსნათ. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. გადავალ პირდაპირ საქმეზე. როგორც მოგეხსენებათ, ბოლო დღეების, ბოლო კვირების განმავლობაში ხელისუფლება ძალიან გააქტიურებულია და შემიძლია უკვე ღია თქვა, რომ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა პირადად ჩემს მიმართ. ეს ხორციელდება ანგარიშების დაყადაღებით, აუდიტის სამსახურის მიერ გამოტანილი დასმით, რომ დამაკისრეს 18 მილიონი ლარი ჯარიმა, რომელიც არის სრულიად უკანონო. ხელისუფლება გაცდა ყველანაირ კანონს, ყველანაირ კანონის ჩარჩოებს და კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს არის მიზან მიმართული პოლიტიკური დევნა. დღეს მინდა გითხრათ იმასთან დაკავშირებითაც, მე ამ თემას არ შევეხებოდი, მაგრამ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი. მოხდა ბანკის, პროგრეს ბანკის ორი ჩვენი თანამშრომლის დაკავება და ერთ-ერთ მათგანს, მე ხა კონკრეტულად არ ვასახელებ ამ ადამიანების სახელს და გვარს, იმიტომ მიმდინარეობს გამოძიება ჯერ კიდევ, ერთ-ერთ მათგანს ჩვენი ხელისუფლების მაღალჩინოსნები, კერძოდ პროკურატურაში, სთხოვდნენ, დაჟინებით სთხოვდნენ, მიდიოდა მუქარა და ზეწოლა ამ პიროვნებაზე, რომ დაესახელებინა ჩემი სახელი და გვარი. თითქოს ოპერაცია, რომელიც ბანკში ჩატარდა, გაკეთდა ჩვეულებრივი საბანკო ოპერაცია, ამ ოპერაციასთან დაკავშირებით აქვთ რაღაც პრობლემა სამართალდამცავებს და თითქოს ეს იყო ყველაფერი ჩემი დავალებით, უნდა ეთქვა ამ პიროვნებას. ეს იყო რაც მინდოდა მე მეთქვა თქვენთვის. მე კიდე ერთხელ ვიმეორებ, არ შევეხებოდი ამ თემას, რომ არა ეს ფაქტი, თვითონ ამ პიროვნებამ სასამართლოზე განაცხადა, ღია დააფიქსირა თავისი აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან დიდი ზეწოლა და მუქარა მიმდინარეობდა, რომ მას დაესახელებინა ჩემი სახელი და გვარი. თითქოს მე ვავალებდი ამ ადამიანს დაეკეთებინა რაღაც ოპერაცია, რომელიც ბანკში, მინდა გითხრათ, ყველა ოპერაცია, რომელიც გაკეთებულია ბანკის დაარსებიდან დღემდე, ყველაფერი არის კანონის ფარგლებში. ეს ძალიან კარგად იცის ეროვნულმა ბანკმა, რომელიც უკვე თვეებია ჩვენთან ბანკში იმყოფებიან. შემოვიდნენ იმის მერე, როდესაც მე თანადგომა გამოთქვი ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართ, სულ რამოდენიმე დღეში შემოვიდნენ ბანკში და კონკრეტულად ჰქონდათ ორი კვირის განმავლობაში უნდა ყოფილიყვნენ, შეემოწმებინათ და დღემდე ბანკში იმყოფებიან და რას აკეთებენ და რას ჩადიან, ალბათ ყველაფრის გასაგებია. ისინი შემოვიდნენ არა ბანკის შესამოწმებლად, არამედ პირადად ჩემი და ბატონ ბიძინა ივანიშვილის შესამოწმებლად. ეს იყო გაცემულია სესხი კონკრეტულად ბატონი კოტეგეთვით ოპერაციასთან დაკავშირებით, იმიტომ სიმართლე გითხრათ, სულ ყოფილად არც მე ვიცი კვეთვის ზუსტად. კი, ყველაფერს გეტყვი. ბატონო, თუ დაკავებულებია სადაც აუბრებ თქვენ, სადაც ისინი მათ ითხრეს სასამართლოზე განაცხადდეს ეს ყველაფერი. ანუ ჩვენ ემოში დაებზეს. კი, კი, რა თქმა უნდა, ახლა ხომ არ მოვიგონებ და ყველა. აი, პირად მე როგორი ვარ. თუ ამ დეტალებს გამოძიება იძიეთ და მისი მნიშვნელობა გამომდინარე, შეიძლება დასახელება არ შეიძლებოდეს, უბრალოდ არ შეიძლება, თუმცა ესაა სასიცოცხლო ოპერაცია, როგორც ახამ განაცხადა ბატონო ხახამ. ეს ეხება ჩვეულებრივი სესხის გაცემის ოპერაციას. ამაზე ხარ ისაა ხარ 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 ხარ
თანხის მოცულობა არის დაახლოებით $80,000. და გოდის არყანოს ეს ორი ადამიანი და უკვე სასამართლო გაიბარცხა. დაკავები დააკავეს 20 აგვისტოს. დანარჩენი დეტალები უბრალოდ უფლება არ აქვს ახალ გამოშვებას. ანუ დაკავებული უნდა გაცემოს. არა, დაკავებული არის მოლარე, ორი პიროვნება არის. ჩვენი ბანკის ერთი არის მოლარე, მეორე დახოთ კრედიტ ოფიცერი. ეს შეგახსენეთ, თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებდით კახი კალაძის სპეციალურ პრესკონფერენციას, მანისაუბრა პროგრეს ბანკის თანამშრომლებზე, ზეწოლისა და მუქარის ფაქტებზე, რომლებიც 20 აგვისტოს დააკავეს. რაც შეეხება დღის სხვა მნიშვნელოვან ამბებს, დინა ხიდაშელი სახელმწიფო აუდიტის სამსახურში დაიბარეს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის აზრით, საკითხი სავარაუდოდ მის მიერ განხორციელებულ შემოწირულობას უნდა შეეხებოდეს. დინა ხიდაშელი აუდიტის სამსახურში 15 საათისთვის არის დაბარებული, ის უწყებაში ადვოკატთან ერთად მივა. ძალიან საინტერესოა რამ დააიჭვათ ჩემს შემოწირულობებში, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყველაფერი სრულიად ლეგალურად მაქვს გაკეთებული, როგორც საბანკო გადარიცხვა, ასევე არამატერიალური შემოწირულობა, რომელიც გავაკეთე. შეუძლიათ დაგვიბარონ რამდენჯერაც უნდათ, ჩვენ ამისი არ გვეშინია, როდესაც სიმართლე შემხარეს არის და ის რომ ყველაფერი წესრიგშია, მაშინ რა თქმა უნდა ეს პროცედურებს უბრალოდ აზრი ეკარგა. ბრიტანული გამოცემა Times-ი ბიძინა ივანიშვილთან ინტერვიუს ავრცელებს. ივანიშვილმა, რომელიც თავის ქვეყანაში უმდიდრესი ადამიანია, დააფუძნა კოალიცია ქართული ოცნება, რათა ბატონი სააკაშვილი 1 ოქტომბერს დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებში გამოეწვია. ორი გამოკითხვის შედეგად კოალიცია 9-დან 15% სხვაობით წინ უსწრებს პრეზიდენტის გაერთიანებულ ნაციონალურ მოძრაობას, წერს გამოცემა. Times-თან ინტერვიუში ივანიშვილი ქართული ოცნების აქტივისტებს ზეწოლის ფაქტებზე ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ სააკაშვილი დიქტატორივით იქცევა და არჩევნების გაყალბება აქვს გადაწყვეტილი. სააკაშვილის კამპანიის მონაწილენი შეშფოთებული არიან, რომ ქართული ოცნება მათზე მეც დახარჯავს და თავის მხარეზე გადაიყვანს ამორჩეულს, რომელსაც ყელში აქვს ამოსული 2003 წლიდან დაწყებული რეფორმების ნელი ტემპი. თუმცა ამში სუფრო ღრმა საფუძველიც აქვს, რადგან ქართული ოცნება წინასწარ ეჭვობს არჩევნების სამართლიანად ჩატარებას. წაგების შემთხვევაში შესაძლებელია ქუჩის აქციებს მიმართოს. ეს თავის მხრივ გარკვეულ რისკს ბადებს, რომ შესაძლოა რუსეთის მხრიდან რაიმე სახის ინტერვენცია მოხდეს, წერს ბრიტანული გამოცემა Times-ი. ღია დემოკრატიის კომიტეტის შეფასებით საქართველოსი ამორჩეულთა სიები, ჯარიმები და კანონის უზენაესობა კითხვის ნიშნის ქვეშაა. ათეულობით საერთაშორისო ორგანიზაცია ერთი და იმავე პრობლემებზე მიუთითებს. მათგან ყველაზე დიდი ორგანიზაციები უშუალოდ ამორჩეულთა სიების სიზუსტეზე არსებული პოლიტიკური ჯარიმების სიდიდესა და ეგრეთ წოდებული კანონის შერჩევით გამოყენებაზე ამახვილებენ ყურადღებას, აცხადებს ამერიკელი ექსპერტი ტერი ბენჰემი, რომელმაც კონკრეტული ფაქტები წარმოადგინა. ტერი ბენჰემს რესპუბლიკურ პარტიაში სხვადასხვა წამყვანი პოზიცია ეჭირა და მუშაობდა მრჩეულად ამერიკაში ჩატარებული პრეზიდენტის, სენატის და კონგრესის მრავალი საარჩევნო კამპანიის დროს. იგი საარჩევნო ბიულეტენების უსაფრთხოების და დაცულობის საკითხებზე ღია დემოკრატიის კომიტეტის სპეციალური მრჩეველია. შეშფოთებას გამოვთქვა მორსაკითხთან დაკავშირებით. პირველი ის, რომ არსებობს სერიოზული პრობლემა საარჩევნო სიასთან მიმართებაში. ცესკომ მხოლოდ 3 დღის წინ გამოაქვეყნა საარჩევნო სია, როცა ძალიან ცოტა დროა არჩევნებამდე დარჩენილი. ჩვენ ცესკოს მიერ გამოქვეყნებულ ძველ ფაილში ვიპოვეთ არასწორი რეგისტრაციის მონაცემები, მაგრამ ინფორმაცია არ გვაქვს, მეორდება თუ არა ეს ხარვეზები ახალ სიაში, რადგან მის შესამოწმებლად ძალიან მცირე დროა. კონსულტოიაზე დაღუპული ქართველი გოგონა სთამთალი პარტელიანის ოჯახი იმეცხი ტიტოვებს, რომ 21 წლის შემდეგ ბრეივიკს აშელი გაუხანგრძლივდება. გარდაცვლილის ახლობლები მოითხოვდნენ, რომ ბრეივიკისთვის ნორვეგიულ მართვსაჯულებას სამუდამო პატიმრობა მიესაჯა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ქუთაისი ლიბერტელიანების ოჯახში იმყოფებოდა და ოჯახის წევრებს ესაუბრა პირდაპირ ეთერში. თემას ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე ხურციძე განაგზობს. თორნიკე, გისმით. ის ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული დანაშაული საქმე, რომელმაც სოფლიო შეძრა. ნორვეგიულმა მართლმსაჯულებამ ანდრეს ბრეივიკს 21 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. კუნძულზე ტერაქტის დროს დაღუპული ქართველი გოგონათა ლიპარტელიანის ოჯახის წევრები მოითხოვდნენ, რომ სასამართლოს ბრეივიკისთვის სამუდამო პატიმრობა შეეფარდებინა. თუმცა ვინაიდან ქვეყანა კალენდრობლობით საშელის მაქსიმალური ოდენობა 21 წელია, ლიპარტელიანის ოჯახის წევრები იმეც იტოვებენ, რომ 21 წლის შემდეგ ბრეივიკს საშელი გაუხანგრძლივდება. ჩემი თხונה იყო ბრეივიკისთვის მიესაჯა საუდამო პატიმრობა. მაგრამ რადგანაც იქ არ არსებობს კანონი ასეთი,
და 21 წელი არის უმაღლესი კანონი. 21 წელი არის უმაღლესი კანონი. მეც ვერ მიუშია, ამიტომ როგორ ჩანს მაგას მიუშა 21 წელი და თან სამუდამო პატიმრობა. ისე თანდათანობით გაუგზელებენ მაგას, ესე იგი ეს პირის ბოლომდე. ლიპარტელიანების ოჯახისგან განსხვავებით სხვა პოზიცია ჰქონდა თამთა ლიპარტელიანის მეგობარს ნათია ჩხეტიას, რომელიც ტერაქტის დროს თამთასთან ერთად იმყოფებოდა კუნძულ ბუტოიაზე. როგორც ლიპარტელიანის თამთა ლიპარტელიანის მამა ამბობს, ნათია ჩხეტია მოითხოვდა, რომ ბრეივიკი შეურაცხადათ ეცნოთ. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით ნათია ჩხეტიასთან ტელეფონით დაკავშირებას, თუმცა ის ნორვეგიაში სასწავლებლად იმყოფება. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კუნძულ ბუტოიაზე და ქალაქ ოსლოში განხორციელებული ტერაქტებისთვის ნორვეგულმა მართლმსაჯულებამ ანდრეს ბრეივიკს 30 წელი თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა კუნძულ ბუტოიაზე. ბრეივიკმა 77 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, მათ შორის იყო 25 წლის ქუთაისელი გოგონა თამთა ლიპარტელიანი, რომელსაც ორი ტყვია ჰქონდა მოხვედრილი. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან ჩვენი კორესპონდენტი თორნიკე ხურციძე საუბრობდა. ანდერს ბრეივიკი ფსიქიურად ჯამრთელად ცნეს, ბრეივიკის პატიმრობა შეიძლება იმდრომდე გახანგრძლივდეს, ვიდრე სასამართლო არ ჩათვლის, რომ ის საზოგადოებისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. ვერდიქტი ერთულოვნად მივიღეთ. 1979 წელს დაბადებულ ანდერს ბეჰრინგ ბრეივიკს მიესაჯოს 21 წლით თავისუფლების აღკვეთა. განაჩენს ანდერს ბრეივიკი ირონიული ღიმილით შეხვდა. 77 ადამიანის მკვლელი ბრეივიკი მოსამართლის გადაწყვეტილებით კმაყოფილი ჩანდა. პროკურატურის მოთხოვნა ბრეივიკის შეურაცხადად გამოცხადების შესახებ სასამართლომ არ დააკმაყოფილა. ბრეივიკი აცხადებდა, რომ იძულებით ფსიქიატრიულ მკურნალობას სიკვდილი ერჩია. დღევანდელ პროცესზე უსაფრთხოების საგანგებო ზომები იყო მიღებული. განაჩენს ბრეივიკი შემინულ საგანში ისმენდა. We've become used to his ჩვენ შევეჩვიეთ მის რეაქციებს. ბრეივიკის შესახებ ბევრი აღარ უნდა ვიფიქროთ. ხალხს სურდა ეს განაჩენი და ის ახლა გისოცებს მიღმა. Many things will happen though when he's სწორი გადაწყვეტილება მიიღეს, მაგრამ მას მიმდევრები ჰყავს და ეს არის მთავარი პრობლემა. ჩვენ სწორედ ამის წინააღმდეგ უნდა ვიბრძოლოთ. სპორტული მოედანი, ტელევიზორი, პერსონალური კომპიუტერი, სავარჯიშო მოწყობილობა. ამ ყველაფრით ანდერს ბრეივიკი ციხეში ისარგებლებს. ოსლოსთან ახლოს ტყით გარშემორტყმულ ციხეში ანდერს ბრეივიკი 21 წელს გაატარებს. ბრეივიკი თავს უდანაშაულოდ მიიჩნევს და აცხადებს, რომ ოსლოს ტერაქტით და კუნძულ ბუტოიაზე ახალგაზრდების დახოცვით ევროპაში ემიგრანტთა და მუსლიმანთა ტალღის შეჩერება სურდა. სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ ტერორისტი მემუარების დაწერას აპირებს. დასაქმების მინისტრის ბიზნეს ინტერესების სააგენტო ინფოცხრის ინფორმაციით, ჭიათურის სოფლებში წაბლის ხეების მასიურად გაჩახვის ლიცენზია კომპანია Wood Exports აქვს, რომლის 70%-იანი წილის მფლობელი ამჟამინდელი დასაქმების მინისტრი პაატა ტრაბაიძეა. ხოლო 30% ჭიათურაში მცხოვრები მალხაზ მასხარაშვილი ფლობს. კომპანიამ ლიცენზია 2011 წლის დეკემბერში მიიღო. Wood Exports-თან დაკავშირებით ინფოცხრა შეეცადა პაატა ტრაბაიძეს გასაუბრებოდა, თუმცა დასაქმების სამინისტროს პრესამსახურის უფროსმა ნინო მამალაძემ სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ გადატვირთული გრაფიკის გამო ministri komentaris gaketebas ver akherkhs saagendo tsers rom tiaturashi tsavlis khebis gachekhva dgemde gzeldeba თქვენ არა ბატონ პაატას ის ჯერეთ იყო წარმატებული ბიზნესმენი იმას ხალხი ხალხი დასაქმებული 700-800 კაცამ დასაქმებული ამიტომ იმას მაგითა დასაქმებული ხალხი რომ აქ რა თქმა უნდა წარმატებული ადამიანია და წილები და რაღაცა აქ მაგას ბატონ ამას ხარა ხეთქეში ყარშიდაც აქ წილები როგორც ამბობთ ხო ანუ დასაქმებული ყარში არ ვიცი მაგრამ მაგას წილები ჩვენ დაგვეხმარა მაგ და იმას რა რაღაცა ჩადო ამ საქმეში თანხა მაგაში ვიდრე რომ განუჩინდებოდა რა თქმა უნდა ახლა ხეთქეს აღება ჩვენ და დაგვეხმარა მაგ რაღაცა და რა თქმა უნდა ხარ ის საქმეში უბრალოდ მასთან ძალიან დაკავებულია ახალია რომ კომენტარი გააკეთეთ მის უმეტეს მეორე თემას რომელსაც საერთოდ არ გიტასტურებთ და მით უმეტეს არცალი აქ პირველ თემას ეს მეორე თემას როგორც გისახელება გამოჩნდება და ექნება მას თქვენ მედიისთვის აიმე დრო აუცილებლად მასთან დაკავშირებით. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების ექსკურსია ახალციხეში სააგენტო ინფოცხრა წერს, რომ რაბათის კომპლექსის მოსანახულებლად მართლმა პარტიამ საკუთარი ხარჯი წაიყვანა კოორდინატორები და მხარდამჭერები. რამდენიმე ავტობუსი ექსკურსიაზე ვაკიდან კონსტანტინე გამსახურდია ძეგლის მიმდებარე ტერიტორიიდან გავიდა. გამგზავრებამდე ინფოცხრის თბილისის გადამღები ჯგუფი ექსკურსანტებს გაესაუბრა, მათ ვინაობა დამალეს და განაცხადეს, რომ სკოლის მოსწავლეებს ელოდნენ და ექსკურსიაზე ჩორვილაში მიდიოდნენ. საღამოს რაბათის კომპლექსში იგივე ავტობუსები და იგივე ადამიანები ინფოცხრის ახალციხის ჯგუფმა გადაიღო. თუ რა ვეკითხებათ, შეგიძლიათ ვერ ვეკითხოთ. ლა
შენებლობა ხუთნომრიანი მაისურებით ამბროლაურის ცენტრში პოლიციის გვერდით ერთ-ერთი შენობის რეაბილიტაციაზე დასაქმებულ მუშებს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების მაისურები აცვიათ. ეს გეახმა მათთან ამ საკითხზე გასაუბრება სადა, თუმცა მუშები ვერ აკონკრეტებენ, ვისი მითითებით აცვიათ მაისურები. მათთვის ასევე უცნობია, თუ რა უნდა განთავსდეს რეაბილიტირებულ შენობაში. სამუშაოები დაახლოებით ორი კვირა მიმდინარეობს. გაცვიათ ხუთნომრის მაისურებს, ვისი რა ქვია და ხო და რა რატო თქვენ ხო სამ არის ციფრი და დუბოცი. და საინტერესოა, იმიტომ რომ რა. გაცვიათ ხუთი ნომრის მაისურები, აშენებთ და არემონტებთ უფრო სწორედ შენობას და რატო ანუ თქვენ ხართ ხარდაჭერები ნაციონალური მოძრაობის? აი, გაცი შემაკი არ გინდა. პრეზიდენტ სააკაშვილის განცხადებით ხელისუფლებაში მოსვლას აპირებს ზალა, რომელიც ფიქრობს, რომ ომი საქართველომ დაიწყო და რომლისთვისაც სულ ერთია, ვის კარში გაიტანენ გოლს, სხვის კარში თუ საკუთარში. ამის შესახებ მიხალ სააკაშვილმა სამტრედიაში ნაციონალების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად მერაბ ჯანელიძის წარდგენისას განაცხადა. თავის კარებში გოლის გამტანების ავტორებს ერთ-ერთი რაც უნდათ პარლამენტის უკან გადატანა, ვისაც პარლამენტის სამტრედიდან შორს გადატანა უნდა, მას უნდა გაიტანოს გოლი საკუთარ კარში, სამტრედიელების კარში, აღნიშნა პრეზიდენტმა. მიხალ სააკაშვილის ამ განცხადება სამტრედიაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი კახი გალაძე გამოეხმაურა, მისი თქმით სააკაშვილი ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტია და არა საქართველოს. ყველა სოფელში იქნება ტრაქტორი, თითეული სოფლის მაცხოვრებელს ის ვინც გვეუბნება, რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ომი ვინ დაიწყო? ჩემთვის სულ ერთია ვინ დაიწყო ომი, საქართველომ თუ რუსეთმა? ალბათ სულ ერთია, ვის კარებში გაიტან გოლს, შენი გუნდის თუ მოწინააღმდეგის? აი ეს არის ეს ლოგიკა. საკუთარ კარებში გოლების გამტანების დიდი ბრიგადა არის შემოსეული საქართველოს და ისინი ვერასოდეს ვერ გაიმარჯვებს. პრეზიდენტი ვისი პრეზიდენტი? მე მას საქართველოს პრეზიდენტად დავთვლის, არის ნაციონალების პრეზიდენტი, მე ამას გულწრფელად გეუბნებით, ეს თავისი ქმედებებიდან ჩანს და რას აკეთებს და რას გააკეთებს, სიმართლე გითხრა, არ მაინტერესებს. დიდი მადლობა. ნახვამდის. საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის გადამღებ ჯგუფს მუშაობაში ხელი შეუშალეს. ინციდენტი სოკარ ჯორჯია გაზის შენობაში მოხდა. შენობის დაცვის თანამშრომლებმა ოპერატორი ძალის გამოყენებით ოთახში შეიყვანეს. ჟურნალისტის მოწმობა ჩამოართვეს და მხოლოდ მესხე არხის გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ გაათავისუფლეს. ოპერატორის ჯამლეთ ქათამაძის თქმით, იგი დაცვის თანამშრომელმა ოთახში ძალი ჩაიყვანა სოკარ ჯორჯია გაზის თანამშრომლის ქმედებაზე. მოგვიანებით ბოდიში სამონტაჟო სამსახურის უფროსმა მოიხადა. ინფოცხრა ბუნებრივი აირის გაყვანის პროექტის დამზადების პროცესი იღებდა, ასევე აზუსტებდა ცნობილ ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც ბუნებრივი აირის გაყვანა უფასოდ ხდებოდა. ხელს მიშლი მუშაობაში, მუშაობ. რა კიდე ოპერატორი? ხალხი მყავს, მიშლი შევიდა თუ თქვენ შეიყვანეთ? ვერ შევიყვანე. რატო შეიყვანეთ? მაინტერესებდა მოსული იგებდა ვიდეოს და ვინ იყო და რა იყო და მაინტერესა და შევიყვანე ოთახში. ძალით, ნუ თავისინებ. ძალით, ძალით არავის არავის არავინ არ შეხავს არავის. დაწყდებოდა ემას ვიგებდი ეგრევე, წუთი არ იყო გასული, შემაგდეს იქ, რა ის წეს. გაუმართეს, წაიღეს სადღაც არ ვიცი, ოთახში შეიტანეს. შემაგდეს იმენა რასაც ქვია. ალბათ გაუკევლობა იყო, რელათო ვიღაცა ეგონა, აბონენტი ეგონა, უბრალოდ შეიძლება რომ რიგის გარეშე ეგონა რომ შედიოდა. დიდ ბოდიშ მოგიხდი მე პირადად რაც ინფორმაცია გინდათ ყველაფერს მოგაწოდეთ. ნიკოლოზ რურუა რიკარდო მილიორის გამონათქვამებს შესახებ გააკეთებულ კომენტართან დაკავშირებით განმარტებას აკეთებს. ბატონი რიკარდო მილიორის სრული კომენტარის საკითხის შემდეგ, როგორც გავარკვია, მის განცხადებაში არნაირად არ იგულისხმებოდა საქართველო როგორც ლენინისტური ქვეყანა, როგორც მე ეს ფაქტი არასწორად მომაწოდეს ჩემი კომენტარის გააკეთებამდე. განცხადების გაცნობის შემდეგ ვაცხადებ, რომ ავტორი იქ სხვა საკითხებთან ერთად იხილავს ქართული პოლიტიკური კულტურის ცალკეულ თავისებურებებს, როგორც ეს ახალგაზრდა დემოკრატიებს ახასიათებთ და აკეთებს საკუთარ შეფასებას, რის საწინააღმდეგოც ბუნებრივია არაფერი მაქვს ნათქვამია კულტურისა და ძეგლთა ცვის მინისტრის განცხადებაში. ნიკოლოზ რურუამ გუშინ ჟურნალისტებთან საუბარში ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის რიკარდო მილიორის გამონათქვამ, სადაც მან საქართველოში მიმდინარე საარჩევნო პროცესი ლენინიზმს შეადარა სისულელე უწოდა. პრეზიდენტის ადმინისტრაცია მიხალ სააკაშვილისა და ეუთო სადამკვირვებლო მისიის შეხვედრასთან დაკავშირებით ინფორმაციას ავრცელებს. პრეზიდენტის პრესპიკერის მანდანა ბანჯგალაძის თქმით, შეხვედრაზე განიხილებოდა როგორც წინ გადადგმული ნაბიჯები, ასევე არსებული ნაკლოვანებები. მისივე თქმით, ეუთოსთან და მის სადამკვირვებლო მისიასთან თანამშრომლობა საქართველოში თავისუფალი არჩევნების ჩატარების საკითხზე ძალზე მნიშვნელოვანია.
Incidenti Kutaisi parlamenti shenobis mimdebare territoriaze ert-erti mshenoblobidan musha gadmovarda 24 წლის ლევან სილაგავა მარტვილის რაიონიდან სოფელ ვედიტკარიდანა ინციდენტის მიზეზი ეპილეფსიური გულყრა გახდა მართალი ახალგაზრდა მხოლოდ მეტნახევარი სიმაღლიდან ჩამოვარდა მაგრამ ის ქუთაისის ინტერვენციული მედიცინის ცენტრში ქალატვინის მძიმე ტრამვით გადაიყვანეს ექიმების შეფასებით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა საშუალო სიმძიმისა უკაცო მართალია რომ დღეს მე კიდე მუშა გადმოვარ და მაგი ახან არ მოხდა რა თქო აბა სად მოხდა ის სალგი არის ის არის აგერ იუსტიციის გასვლის ასე იუსტიციის სახლთან მოხდა რა მოხდა ხო არის ალბათ იყო მეგონი ის პიროვნება და და მეტრო ნახევრიდან ჩამოვარდა ახლა აქვს პაციენტს კალატონის ტრავმა პაციენტი არის ჩამოვარდნილი სიმაღლიდან პაციენტს აქვს ეპილეფსია და დაემართა ეპილეფსიური გულყრა როგორც შეიძლება იყო თავრობის ახლის მიმდებარე ტერიტორიაზე გასარემონტო სამუშაოებზე მუშაობდა ეხლა იმყოფება დაკვირვების ქვეშ უტარდება შესაბამისი ხელმძღვანელობები პაციენტის მდგომარეობა არის სტაბილურად წინ ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ლეიბორისტული პარტიის საბურთალოს რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გურამ პეტრიაშვილი საგანგებო მიმართვას აკეთებს 2012 წლის მაისს ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა წარადგინა იდეა რის თანახმადაც საქართველოს ახლადარჩეული პარლამენტის პირველი სესია უნდა გახსნან გამსახურდიას დროინდელი უზენაესი საბჭოს წარმომადგენლებმა განაცხადა გურამ პეტრიაშვილმა ლეიბორისტული პარტიის ლიდერმა შალვა ნათელაშვილმა პარტიას წარუძგინა იდეა რის თანახმადაც საქართველოს ახლადარჩეული პარლამენტის პირველი სესია უნდა გახსნან გამსახურდიას დროინდელი უზენაესი საბჭოს წარმომადგენლებმა ასევე პარლამენტის პირველ სესიამდე საარჩევნო კომისიის როლი უზენაესმა საბჭომ უნდა შეასრულოს ლეიბორისტულმა პარტიამ არჩევნებში მონაწილე ყველა პარტიას მოუწოდა მხარი დაეჭირათ აღნიშნული იდეისთვის. წინააღმდეგ შემთხვევაში გაძნელდება საქართველოში ხელისუფლების ლეგიტიმაცია. ისნის რაიონში ლეიბორისტების მაჟორიტარი კანდიდატი კახა ძაგანიაკი ვაზისუბანში მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა მათ პრობლემებს გაეცნო და საკუთარი წინასაარჩევნო პროგრამა გაცნო. უწყობა უშევრობა განათლება ეს ისაკითხები არაზეც მან აქცენტი გააკეთა და ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში მათი მოგვარების პირობა დადო. თავარი პრობლემები ისნის რაიონში ძალიან ბევრია. უმთავრესი პრობლემა არის ის რომ შეიძლება ითქვას ყველაზე სოციალურად დაჩაგრული უბანი არის ეს და ყველაზე სოციალურად შეჭირვებული ხალხი ცხოვრობს ამ რაიონში. ამიტომ ჩვენ იმ დიდრებს, რომლებმაც ფული წაართვეს აი ამ მოსახლეობას, აქ მაცხოვრებლებს, ამ ბავშვებს წავართვებთ იმ ფულს და იმითი შევძლებთ, რომ სოციალური თანასწორობა აღვადგინოთ, შევძლებთ, რომ სამართლიანად გადანაწილდეს ის რესურსი, რომელიც რესურსი უხვათა ჩვენს დიდარ ქვეყანაში. დიდარ საქართველოსში მოსახლეობას შეხვდა ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ისნის მაჟორიტარობის კანდიდატი ლევან ვეფხვაძე. შეხვედრაზე ვეფხვაძე ადგილობრივ და ზოგად პრობლემებზე ისაუბრა. მან აღნიშნა, რომ ავლაბარში ბევრი ავარიული სახლია, რომლის რეაბილიტაციაც აუცილებელია. ვეფხვაძემ ყურადღება გაამახვილა ჯანდაცვაზე მაღალ გადასახადებსა და დაბალ პენსიაზე. ქრისტიან დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატი გამარჯვების შემთხვევაში მოსახლეობას გადასახადების დაწევას დაპირდა. გვინდა რომ წამლების პასი დააკლდეს. მინდა პენსია ამაღლდეს. მინდა რომ ხალხი იმუშაოს. ჩემი შვილიშვილები, თქვენი შვილიშვილები და აგერ ბევრია იმუშაონ, საქმე იყოს რომ იმუშაონ. ქუჩებში არიან ახალგაზრდები. არ ვარ გაეს არაფერი. ჩვენ ხვდებით აურჩეულს, ლაპარაკობთ იმ ლოკალურ პრობლემებზე, როგორც აქ არის ამ უბანშია, მაგალითად ავარიული სახლების პრობლემა, წყალმომარაგების პრობლემა და შემდეგ, მაგრამ ზოგადად ის რაც ისანს აწუხებს მთელ საქართველოს, ეს არის განათლების პრობლემა, ჩვენი შვილების განათლების პრობლემა, ეს არის ბათუმშობლების და საქმეების პრობლემა, ეს არის პენსიონერების დაფასების პრობლემა და ყველაზე მთავარი მე მაინც გონია რომ ამ ყველაფერს ჩვენ მივხედავთ, თუკი ტარიფებს დავწევთ და თუკი სამართლიანი ტარიფები იქნება ქვეყანაში. სოფელ ჩუნეში იმყოფებოდა ახალი მემარჯვენეების მაჟორიტარობის კანდიდატი წყალდუბაში გოგა ასათიანი. სოფლის მოსახლეობა დეპუტატობის კანდიდატ საყოფაცხოვრებო პრობლემების შესახებ ესაუბრა. ჩუნეშელების თქმით სოფელს ყურადღებას არავინ აქცევს და მათ გაუსაძლის პირობებში უხდება ცხოვრება. ამას სახლი დაეთვა. რა გვაქვს?
არ არის სოფელში წყალი, არ არის გაზი, არ არის შუქი. შუქი არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ხაზები არის სულ გამბული შავი ხაზებით. შუქი მოდის დღეში ძალიან ნაკლებად, იმიტომ რომ ბევრი დატვირთა აქვს სოფელი, თითქმის ერთ ხაზზე ვართ ყველა დამოკიდებული. გზაზე ლაპარაკი სულ ზედმეტი არის. დღეს სამწუხარო რეალობაა, მაგრამ 21 საუკუნის საქართველოს სოფელში ხვდება ყველა ის პრობლემა, რომელიც უკავშირდება ადამიანის ნორმალური ცხოვრების პირობებს. ეხა კონკრეტულად ადამიანები შეწუხებული არიან იმის გამო, რომ დენის ხაზები არის მოუწესრიგებელი და პრაქტიკულად ამ ხელოვანში მაცივრის ჩართვა არის შეუძლებელი და მაცივას ვერთავენ ელემენტარულად ადამიანები. ოდნავ კლიმატური პირობების შეცვლა უკვე იმის წინაპირობაა, რომ დენი გაითიშება და აღარ იქნება. ცალკეში კი ქართული ოცნების აქტივისტი ედუარდ პეტროსიანი დააგავეს. ინფორმაცია სააგენტო ინფოცხრა ავრცელებს. თეთრი წყაროს სასამართლო მას 90-დღიანი პატიმრობა მიუსაჯა. დაკავებული ადვოკატის დარიელ შარაპიძის თქმით, სასამართლომ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო. მოსამართლე მიიღო მინდა პოლიტიკური გადაწყვეტილება. საქმე ეხებოდა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევას 176-ე მოქს, რომელიც ითვალისწინებს როგორც ფულად ჯარიმას 100 ლარის ოდენობით, ასევე მაქსიმუმ 90 დღემდე ადმინისტრაციულ პატიმრობას. მიუსაჯეს 90 დღე ადმინისტრაციული პატიმრობა. შეთითხნეს საქმე თვითონ, ვინაიდან აქტიური წევრი იყო ჩვენი პარტიის, არის ზონის კოორდინატორი, სომხებში სამგებლობს ავტორიტეტით. დიახ. ყავს დეპუტატობის კანდიდატიც. დიახ. სომეხი პიროვნება, აიკმელტონიანი. დიახ. და გამობიტიშეს ვითომ თავის გუაში თავიდან ბოლომდე, რომ არ მიიღოს მონაწილეობა საარჩევნო მარათონში. ყავს მოყვანილი ხალბი მოწმეები, არაფერი არ დაუშავებია. ჩალო შავკულიძე ვაკის მოსახლეობასთან შეხვედრებს განაგზობს. ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გუშინ ამომსეველს ჯერ მზიურთან, მოგვიანებით კი ვაკის საცურაო აუზთან შეხვდა. შავკულიძემ მოსახლეობას პოლიტიკური გეგმები გააცნო, მათი პრობლემები მოისმინა და შეკითხვებს უპასუხა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ განსაკუთრებულად მძიმე მდგომარეობა ქართულ სასამართლო სისტემაშია. გამახვილდა იმ სამართლობაზე, რაც გაბატონებულია ჩვენ ქვეყანაში. ყურადღება გამახვილდა მომუშევრობის კატასტროფულ დონეზე, რაც მოახერხა ხელისუფლებამ და მიაღწია ჩვენ ქვეყანაში. გამახვილდა ბიზნესზე განხორციელებულ სახელმწიფოს წნეხზე, რომ არ არსებობს თავისუფალი ბიზნეს გარემო ჩვენ ქვეყანაში. და ჩვენ ყველანი შევთანხმდით, რომ ეს ყველაფერი არის გამოსასწორებელი, რომ ეს ყველაფერი არის თავიდან საკეთებელი და ფრონტის ხაზი გადის 1 ოქტომბრის არჩევნებზე. მოვედი, ჩვენი რაიონის მაჟორიტარი დეპუტატია. მაინტერესებს ელემენტარულად რა ის გაკეთებას აპირებს, როდესაც მოვა პარლამენტში. და სიმპათიით ვარ ამ ადამიანის მიმართ, მისი წინა რაღაცა სასამართლო პროცესებით. რაზეც გული ვტკივა ჩვენ ყველას ქართველებს, სამაჩაბლოზე და აფხაზეთზე იყო დაბრუნების თემა. მაგაზე ძალიან მომეწონა მაგის საუბარი. პოტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ეკა ბესელიამ მორიგი შეხვედრა ქალთა საზოგადოებასთან გამართა. ბესელია მათ ჯანდაცვის მრავალშვილიანი და სოციალურად დაუცველი დედების დახმარების სპეციალურ პროგრამაზე ესაუბრა, რომელიც მისი თქმით ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. ქალბატონებთან ყოფილი იყო, სადაც როგორც ქალ კანდიდატს განსაკუთრებით მინდა ქართული ოცნების მომავალი პროგრამა გავაცნოთ ქალბატონებს. ეს არის მრავალშვილიანი დედებისთვის, ეს არის იმ დედებისთვის, რომელთაც აქვთ პრობლემა დასაქმების, აქვთ პრობლემა ჯანდაცვის და ასე შემდეგ. რას ვთავაზობთ ჩვენ ქალბატონებს, ოჯახებს, მათ ოჯახებს, მათ შვილებს? ამ ქალაქს აქვს ძალიან უამრავი პრობლემა, განათლების ჯანდაცვის, მრავალშვილიანი დედების, დევნილი ქალების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა ამ საკითხს აბსოლუტურად განიხილავს ქალთა საზოგადოება. კოალიცია ქართული ოცნების გარდაბნის შტაბს ფონჯალაში მცხოვრებმა აზერბაიჯანული ეროვნების ახალგაზრდების ჯგუფმა წინასაარჩევნო კამპანიის წარმოებაში დახმარება შესთავაზა. მათ გარდაბნის ახალგაზრდულ ფრთაში გაწევრიანების სურვილი გამოთქვეს. აზერბაიჯანელ ახალგაზრდებს ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მამუკა არეშიძე და გარდაბნის შტაბის უფროსი შეხვდნენ და წინასაარჩევნო პრიორიტეტები გაასვლეს.
აზერბაიჯანელების მოყვანა ქართულის ცნებაში მათი დაშინების გამო მათ აი ამ ფონზე რთული კარდაფის რაიონის გულის ხომონები და ნელ-ნელა სკინული გალხვა როგორც იქნა და გამოჩნდნენ ადამიანები და სოფელ ფონიჭალიდან ჩვენთან ამოვიდა ახალგაზრდების ჯგუფი აზერბაიჯანული ეროვნების მაგრამ საქართველოს მოქალაქეთა ჯგუფი მათ გამოთქვეს სურვილი ახალგაზრდულ ორგანიზაციაში გაწევრიანების Я один из азербайджанцев. Бертерти им азербайджанელთაგანი ვარ, რომელიც ამ ქვეყნის პატრიოტია და უყვარს ეს ქვეყანა და მისი ხალხი. ამ სახელმწიფოში მცხოვრები ყველა ეთნიკური უმცირესობის ჩათვლით. რამდენადაც შევძლებ დავეხმარები ქართულ ოცნებას. უმშევრობას სარწყავი და სასმელი წყალი ეს ის პრობლემებია, რომლის მოგვარებას ქართული ოცნების კორის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ სოფელ კირბალისა და კვარხეთის მოსახლეობამ სთხოვა. კოალიციის წარმომადგენელი სოფელ კირბალში თაღაძეების ოჯახსაც ესტუმრა. ორი წლის წინ გიორგი თაღაძე სამხედრო ნაწილში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა. გამოძიების მიხედვით გიორგი თაღაძემ თავი მოიკლა ოჯახი გარდაცვალების ოფიციალურ ვერსიას არ ეთანხმება და ხელახალ გამოძიებას მოითხოვს. სოფელ კირბალში ნახეთ ერთი ოჯახი, რომელიც თაყაძეების ოჯახი, რომელიც არის უკიდურესად აღშფოთებული რეალობის გამო, რაც ამ ოჯახს დაემართა. მათი შვილი დათო თაყაძე იმყოფებოდა საქართველოს შეიარაღებულ ძალებში, შემდეგ ძალიან ბუნდოვან ისტორიაში დაიღუპა და ნაცემი ფაქტიურად გაასაღეს თითქოს გადმოვარდა მე 5 მეტრის სიმაღლიდან და ამის გამო გარდაიცვალა რეალობაში. ცოტა სხვანაირად არის საქმე როგორ ჩანს. საცოლო მაღაზიის მეპატრონეზე დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ბიჩნიგაურებში მცხოვრები დარეჯა ნარეთანაშვილის თქმით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის მხარდაჭერის შემთხვევაში მაღაზიის დაკეტვით ემუქრებიან. აქ სოფელში მაქვს ბუტკა. პატარა ვაგონი. მუშაობ სურსათი მაქვს პროდუქტი მაქვს რაღაცები. და ნაციონალები მოვიდნენ, მითხრეს, აი ეს შემივსე, ვის აძლევ ხმას? შემეკითხენ პირდაპირ. ოტიაშვილს თუ ტრიპოვსკის? მე დავწერე ტრიპოვსკი. მე გაზაღაშვილიანი ისე, იმის გულისთვის რომ მითხრეს, შენ თუ ამას მისცემ ხმას, ამ ბუტკაში მოგიგზავნით ეკოლოგიას, ანდაც საგადასახადოს და დაგაკეთინებთ. პირდაპირ მითხრეს ეს. ну, მაგრამ ვერ ვიტყვი სახელებს საგვარეს. არიან ნაციონალების წარმომადგენლები და იქ იღებენ ხელს. თქვენ უყურებთ ახალ 3 საათზე საქართველო არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ სიტყვებით მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა ჭიათურის სოფელ ქვაციხეში საგრებულოს შენობის ეზოში შეკრებილ მოსახლეობას. მიხალ სააკაშვილი ქვაციხეში ვერტფრენით ჩაფრინდა პრეზიდენტის ხალხთან შეხვედრა მედიისთვის ამჯერადაც დახურული იყო. 10 წუთიან გამოსვლაში სააკაშვილი მოსახლეობას სოციალურ პროექტებსა და საპარლამენტო არჩევნების მნიშვნელობაზე ესაუბრა და აღნიშნა რომ 1 ოქტომბერი რეფერენდუმია რომელზეც საქართველოს ბედი უნდა გადასწყდეს. არ შეიძლება დახურულია. დანარჩენის მიმართ მიმართეთ პრესენტს. დაგვიწერა რომ ყველაფერი კარგი იქნებაო. კონკრეტულად რა კონკრეტულად არ დაგვიწერა. კონკრეტულად არ ხედავ ეს ხუთი. ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემს პრეზიდენტის და ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ის საქართველოს ისევ დარჩება. პრემიერმა ვანო მერაბიშვილმა მცხეთა-მთიანეთის გუბერნატორ ცეზარ ჩოჩელთან ერთად ყაზბეგის რაიონში რამდენიმე ობიექტი დაათვალიერა. თავდაპირველად პრემიერ-მინისტრი და გუბერნატორი ენერგეტიკის მინისტრთან ვახტანგ ბალავაძესთან ერთად დინარე თერგზე მშენებარე ჰიდროელექტროსადგურებს ლარსი ჰესს და დარიალი ჰესს ესტუმრა და მშენებლობის პროცესს გაეცნო. ესების შემდეგ პრემიერ-მინისტრმა დაბა სტეფანწმინდაში ახლად გახსნილი სასტუმრო დაათვალიერა და დამსვენებლებს გაესაუბრა. ლარს ჰიდროელექტროსადგური არის 20 მეგავატის სიმძლავრის 100 მილიონი კილოვატ-საათი გამომუშავებით, რომელიც ექსპლუატაციაში შევა მომავალი წლის გაზაფხულზე, ხოლო დარიალის დადგმული სიმძლავრე არის 109 მეგავატი 520 მილიონი კილოვატ-საათი გამომუშავებით და მის ექსპლუატაციაში შესვლის ვადა არის 2014 წლის მაისს. ეს იქნება პირველი ჰესი ასეთი სიმძლავრის აშენებული, რომელიც საბოლოო ჯამში იქნება ორივესი ერთად 650 კილოვატ-საათი გამომუშავება. სპაკრივა ძალიან მნიშვნელოვანია და ამდროულად მნიშვნელოვანია ის, რომ აი ამ შენებლობაზე უკვე დასაქმებული არის 200 ადამიანი, რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ 200 ოჯახში შედის დამატებითი შემოსავალი. თავისთავად დასრულებული ადგილობრივი ვარ. მანამდე მუშაობდი აი შენებლობა მიდიოდა სასტუმრო. ყაზბეგი, ყაზბეგშულია შენ. პირობები კარგი. აი ეს ერთი თითქმის ყველა ადგილობრივია ეგ ვინც არის ახლა. არიან ჩამოსულებს, მაგრამ აი ეს აქ ვინც რეალებს ახლა მეტი წილი ადგილობრივია.
საქართველოს ადვოკატთა და იურისტთა საერთაშორისო ობსერვატორია საგარეო საქმეთა სამინისტროს ბრძანებას, რომელიც ევროკავშირის წევრი მოქალაქეების საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას ეხება, ანტიკონსტიტუციურს უწოდებს. გრიგოლ გაგნიძის განცხადებით საქართველოს მილიონამდე მოქალაქე, რომელიც საზღვარგარეთ იმყოფება, აშკარად დისკრიმინაციულ მდგომარეობაში აღმოჩნდა, რადგან კონსტიტუციის უახლესი ცვლილებებით ევროკავშირის წევრ მოქალაქეებს, ვინც დროებით სამუშაოდ არიან გასული ქვეყნიდან, ეზღუდებათ მათთვის სასურველი კანდიდატისთვის ხმის მიცემის უფლება. ორგანიზაცია მიმართავს არასამთავრობო სექტორს ერთობლივი ძალისხმევით შეიმუშაონ კონსტიტუციური სარჩელიან რეკომენდაცია, რათა სამინისტროს მიერ დროულად მოხდეს დისკრიმინაციული ხარვეზების გამოსწორება. თუ საჭირო იქნება, ასევე არასამთავრობო სექტორს თხოვნით მიმართავ ამ საკითხთან მიმართებაში ხელისუფლებას გარკვეული რეკომენდაციები მივაწოდოთ, რადგან აქტიურად ვითანამშრომლებთ. ასევე თუ საჭირო იქნება საკონსტიტუციო სარჩელიც შევიტანოთ მინისტრის ბრძანებასთან გაბათლების მოთხოვნით, ამჟამად გაბათლების მოთხოვნით და ხელისუფლებას მიმართავთ იმ რეკომენდაციებით, რომ ეს პრობლემა ერთხელ და სამუდაოდ გადაწყვიტოს. პროფკავშირული მოძრაობის დაფუძნებიდან 21 წელი გავიდა. ამ თემაზე საქართველოს თავისუფალმა პროფკავშირმა სოლიდარობა 2 და პოლიტიკურმა პარტია თავისუფალმა საქართველომ ბრიფინგი გამართეს. სოლიდარობა 2-ის თავმჯდომარე ემზარ ბეჟაშვილმა და თავისუფალი საქართველოს წევრმა ალექსანდრე შალამბერიძემ პროფკავშირების შექმნის დღე ყველა პროფესიის ადამიანს მიულოცეს და კიდევ ერთხელ საკუთარი უფლებების დაცვისკენ მოუწოდეს. 1991 წლის 24 აგვისტოს საქართველოს პროფკავშირების რიგგარეშე ღრილობა ჩატარდა, სადაც საქართველოს დამოუკიდებელი პროფესიული კავშირის შექმნა გადაწყდა. ეს დღე საქართველოს ისტორიაში პროფკავშირულ სამყაროში რჩება როგორც საბჭოური პროფკავშირების ტოტალიტარული სტრუქტურების უფლებისა და თავისუფალი დემოკრატიული პროფკავშირული მოძრაობის დაფუძნების ჩამოყალიბების დღე. პარტია თავისუფალი საქართველო ულოცავს ამ დღეს 24 აგვისტოს მთელ საქართველოს ყველა პროფესიის ადამიანს თავისუფალი პროფკავშირების ჩამოყალიბების დღეს. შეწყდეს პოლიტიკური შეხედულებების გამო უნივერსიტეტების პროფესორ-მასწავლებლების გათავისუფლება. მოთხოვნით დღეს სტუდენტთა საინიციატივო ჯგუფმა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ინაქცია გამართა. ისინი მიმართავენ ყველა უნივერსიტეტის ლექტორებს სოლიდარობა გამოუცხადონ გათავისუფლებულ პროფესორებს. ასევე მოუწოდებენ გიგითევზაძეს შეწყვიტოს საკუთარი პოლიტიკური შეხედულებების გამო კვალიფიციური პროფესორების უნივერსიტეტიდან გაშვება. სამწუხაროდ მოხდა ესეთი ფაქტი, რომ 25 ლექტორი იქნა დათხონილი აი ამ უნივერსიტეტიდან, ილიაუნიდან, რაც ყოვლადმოუღებელია ჩვენთვის. არ დაუშვებთ იმას, რომ პოლიტიკური ნიშნით იდევნებოდეს ჩვენს უმაღლეს სასწავლებლებში ჩვენი ლექტორები, მით უმეტეს ისეთი სრულფასოვანი ლექტორები, რომლებიც ქალბატონი ამ შემთხვევაში მაია გახდათ, და ჩვენ ყველა ლექტორს მოუწოდებთ, რომ ერთმანეთის სოლიდარულები იყვნენ, ვინაი და ჩვენ მიგვაჩნიათ, თუ დღეს ისინი ხმას არ მოიღებენ, მათ მიადგებიან და ანალოგიურ ფაქტს განახორციელებენ. სხორკლი დასრულდა ავტოსაგზაო შემთხვევა ქედა ბათუმის საავტომობილო გზაზე. წუხელ გვიანღამით ბათუმიდან ქედის მიმართულებით მოძრავი ფორდ ფიესტა 70 მეტრიან ხრამში გადავარდა. შემთხვევის შედეგად სოფელ დოლოგნის მკვიდრი ილია დუმბაძე ადგილზე გარდაიცვალა. სამშობლო სამსახურმა გარდაცვლილი ჯერ პროზექტურაში, შემდეგ კი სახლში გადაასვენა. სამი დაშავებული ამჟამად ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში იმყოფება, საქმეს ქედის რაიონული პოლიცია იძიებს. ადგილობრივების თქმით, მსგავსი შემთხვევები გზის ამონაკვეთზე ხშირია და საჭიროა ჯებირების გაკეთება. გვიანი იყო საცხრა პირველი იქნებოდა, პირველი საცუთი ხმა გავიგონე, გავედით სოფელმა, მოვიღეს ხმა გეიგონა, ყველამ გავედით, ავეხმარეთ, ადარჩენ. სკვერპლიც არის. ხშირი არის, შეიძლება რომ ორ დღეში ერთხელ ხდებოდეს ეს ავარიები აქ, იღუპებოდეს ახალგაზრდები. და არის ძალიან ცუდი მდგომარეობა და ძალიან გთხოვთ, რომ გაგვიკეთოთ იქ დანიშნულებები 30 კილომეტრით. შემოვიდნენ და გააკეთონ ჯებირები. გურიაში თხილის დაბალფასზე ჩივიან მოსახლეობის დიდი ნაწილი ოჯახს თხილის გაყიდვით არჩენს. გლეხები თხილის მცირე მოსავლიანობაზე საუბრობენ და დაბალი ფასის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამენ. სავალი და გლეხები ფასი დაბალია. დაიგებს ლეგი ყოველთვის უკმაყოფილოა ფასითაც. შარჟენაც ვერგული ასე იყო. გზის პრობლემა ბორჯომის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფელში. ლიბანის მოსახლეობა მრავალი წელია 2 კილომეტრიანი გზის მოხრეშვას ადგილობრივი ხელისუფლებისგან უშედეგოდ ითხოვს. მოსახლეობას დაბინძურებული სასმელი წყლის პრობლემაც აქვს. ლიბანში არც სამედიცინო პუნქტი და მაღაზია და მუნიციპალური ტრანსპორტი მოძრაობს.
ადგილობრივების თქმით, ლიბანის ტუბსავად მყოფოს დანგრევის შემდეგ ხელისუფლება მესოფელი უყურადღებოდ დატოვა. აქ ოჯახების უმრავლესობას მრავალი წლის განმავლობაში სახნავსათეს მიწებს არ უგანონებენ. ბორჯომის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ნათელა გოგოლაძის განმარტებით 2013 წლის გაზაფხულზე დაგეგმილია სოფელ ლიბანის გზის რეაბილიტაცია. მისივე თქმით, მიმდინარეობს მიწების დაკანონებაც. ფორნე არ არის, გზა არ არის, გაზი არ არის, მაღაზი არ არის, არაფერი არ არის, აქ დაგეჭე, ზამთარში დაგეჭილია გზა. 24 წელია გონი უკვე. გზა ჩვენ არ აგვაქვს, პატრონი ჩვენ არ აგვაქვს, მატარებელი ჩვენთვის არ დადის, ტრანსპორტი ჩვენ არ აგვაქვს და აი ასე დავდივართ, მოხუცები, ავანტყოფები, პენსიონერები, მეტი არავინ ცხოვრობს აქ. ამ ეტაპზე გამოყოფილია თანხები და მალე ამ დღეებში ჩატარდება ტენდერი მილების შესაძენად. კანალიზაცია არ აქვს სოფელზე, კანალიზაციის სამუშაოები გაკეთდება მთლიანად სოფელ ლიბანში. რაც შეეხება მუნიციპალური ტრანსპორტის დანიშნას და გზის მოხრეშვა რეაბილიტაციას, დაგეგმილია 2013 წლის გაზაფხულიდან. გამშვებას კულტურის სიახლეებით განვაგრძობთ. ჯგუფის შინის ინიციატივით ქართველი ემიგრანტები ახალ პროექტს იწყებენ. ინფორმაცია ამის შესახებ ჯგუფის ფეისბუქის ოფიციალურ გვერდზეა განთავსებული. საზოგადოებრივი პროექტით ერთი ხმა ემიგრანტები საქართველოსა და მის საზღვრებს გარეთ მოღვაწე ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებს მიმართავენ. მოუწოდონ საქართველოს მოსახლეობას 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისკენ. პროექტის ფარგლებში პირველ ღონისძიებას თავად ჯგუფის შინ გამართავს. ერთი ხმის ეგიდით ჯგუფის პირველი კონცერტი დღეს ზუგდიდში გაიმართება. მუსიკალურ ტურნეს შინი მთელი საქართველოს მასშტაბით მოაწყობს. ტურნე დაიწყო ბერა ივანიშვილმა სოლო კონცერტებით. მომღერლის პირველი კონცერტი საჩხერეში გაიმართა. ჩიხურას მოედანზე უამრავი ადამიანი შეიკრიბა. კონცერტმა სრული ანშლაგი ჩაიარა. კონცერტს ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი კახი კალაძე მეუღლესთან ერთად დაესწრო. ჩიხურას მოედანზე იმყოფებოდნენ ბერა ივანიშვილის ოჯახის წევრებიც. მომღერალმა საზოგადოებას ჯორჯიან დრიმ სტუდიოს ახალი წევრი ამერიკელი რეპერი ლერილ ფლეი გაცნო. ტურნეს ფარგლებში ბერა საქართველოში 10 კონცერტს გამართავს მომდევნო. კონცერტი კი 26 აგვისტოს ბათუმში შედგება. მოხარული ვარო, ჩემი მეგობარი იწყებს ტურნეს საქართველოს მასშტაბით, იწყებს თავისი მშობლიური კუთხიდან, საჩხერიდან და აი წარმატებები მინდა უსურვო. მთელი საქართველო ელოდება ამ ადამიანს, ყველა ქალაქი ელოდება, ყველა რაიონი ელოდება და დარწმუნებული ვარ, ასე ლამაზად დასრულდება ის ჩვენი ოცნებები, რომელსაც მთელი საქართველო ოქტომბერში ელოდება. ხუთი თვე არ დამიკრავს და დღეს დაუკარი ბერას ეს სოლო კონცერტზე, იმიტომ რომ ეს დღე ჩვენ თითოეულ ჩვენთაგანში ძალიან მნიშვნელოვანი იყო და მეც ისევ დაუბრუნდი ბიჭებას, ასე ვთქვათ, გოების სცენაზე. ნახეთ, რამდენი SMS შემოდის ახლა საჩერდება. ნახეთ, ეს არის სულ ახალი SMS. აუ, აჩერდე ტელეფონი. ახალი SMS. ყველაზე მეტად მიყვარხართ ქართველებო, ვამაყობ რომ ასცენაზე ვიდექი დღეს. ცხოვრება მეშას იმონსა. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია ახალი პირდაპირ ეთერში 6-ზე დაბრუნდება დროებით.